ჩემი თავი, მე შეიძლება ჩვენ შევთანხმდით რაზე? პოზიცია თქვენ და მე როდი გაგიკეთდა ბოლო ვიღაცი? ვიყავი და უკვე მითხრა რომ სად წასვლის შემოქმედი. იქნება მაგრამ იქნება კი, მე ვტანე. აქენი თვალ. ჩვენ სად გამოვიყვანეთ? დღეს კეცხოველის ქუჩის მაცხოვრებლებმა უნდა შეაფასონ ეს. გარკვეულწილად ეს არის წინა საარჩევნო პერიოდში დაპირებული ალაჭალის რაიონის მოსახლეობამ ნელ-ნელა უნდა იგრძნოს ის, რომ დედაქალაქის მაცხოვრებლები არიან. გარკვეულწილად გასაკეთებელი საკმაოდ ბევრი გვაქვს კიდევ, იმიტომ რომ ძახის მოსახლეობა საკმაოდ მოცილებულია იმ კეთილმოწყობილ პირობებს, რაც ეხება წყალსაკანალიზაციო სისტემებს, რაც ეხება გზის საფარის კეთილმოწყობას და ასე შემდეგ, მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად ყველაფერი ჩემი აზრით გამოსცდება. ავჭალა ხდანისხევში დღეს იხსნება ძალიან დიდი მაგისტრალი, რომელსაც მოცულობითი ნაწილი აქვს კილომეტრი და 300. ეს გზა დაახლოებით 40 წლის განმავლობაში არ დაგებულა ასფალტის საფარი. აქ გამოიცვალა როგორც საფარი, ასევე გამოიცვალა კომუნიკაციის ის სფერო, რომელსაც ქვიან გაზი, აიწია გაზის საფარები. და შესაბამისად გვინდა ვთქვათ, რომ 350,000 დაჯდა მთლიანად სამუშაო, სამუშაოს აწარმოებდა თბილისი კომპანია და 55,000 კვადრატული მეტრია დაგებული. აქ სიახლე ის არის, რომ მთლიანად ქუჩა მოიაზრება იმ ინფრასტრუქტურებში, რომ ზედა და ქვედა ქუჩების შემადგენლად, შემდეგ ტრანსპორტი შემოვიდეს, არ ტრანსპორტი არ დადიოდა. მეორე ეტაპი, რომელზედაც ამ ქუჩაზე განხორციელდება, ეს არის შემაკავებლების დაყენება და შემდეგ უკვე სატრანსპორტო სივრცის მოწყობა, რომელსაც ქვია სლაგეზის ტრანსპორტი, ეს იქნება მარშრუტები თუ ავტობუსები.